რომ აი აქ აღმოვჩნდი, იქ სადაც ყოველთვის ვნაკლობდი, რომ აი აქ ნუ მოსულიყავი, აქ დამესვენა და ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი შანსი, რომელსაც ვერაფრით ვერ გავუშვებდი ხელიდან. რომ ეს თქვენი ანონსი რომ წავიკითხე, აი მაშინვე გადავწყვიტე, რომ მე აქ მივდივარ. აი აღარ მაინტერესებდა სხვა არაფერი. პირველი ის, მერე მეორე, აი შევივსე, ძალიან სხვანაირად შევივსე, რაც ალბათ მჭირდებოდა ერთი წელი არ. პრინციპში რომის მერე თამარ, მე არსად, აი საერთოდ არსად არ ყოფილვარ. არ თქვენთან ერთად რო არა, მაგრამ ისედაც არ ყოფილვარ და აი თითქოს მართლა მეც მეძახდა სული, სხეული, რომ აი რაღაცა გადატვირთვა მჭირდებოდა აუცილებლად. მით უმეტეს წყალთან კონტაქტი, ეს ხო კიდე სხვა არის, სხვა თემაა. და რაღაც ბევრ რაღაცას დავუკვირდი, რაც ეს თვეები ძალიან მაწუხებდა და მღრღნიდა და რაზეც გუშინ ვისაუბრე, რაღაცნაირად თითქოს დავაგდა და განეიძრავდა საქმე. ყოველ შემთხვევაში სიმძაფრე დააკლდა და ეს უკვე ძალიან ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა თამარ თქვენ ამ ინიციატივებისთვის და თანდროულად, აი გეგონება აი ჩვენს გულში ხართო რაღაცა ზუსტად ისეთ საჭირო დროს შემოგთავაზებთ ხოლმე. ხო ისე კი, აი თუნდაც ლაივები, ანუ ჩემაც ისე დაემთხვევა ხოლმე და ისე ეხმიანება, რომ რაღაც მალამოსავით წამესვა და რა ვიცი, ჩემ შემთხვევაში შედეგი ის იყო, რომ მე ჩემ თავს მივეცი ცოტა უფრო მეტი განებივრების უფლება. არაჩვეულებრივია, რის უფლებასაც ვაძლევთ ჩვენ თავს, ის გვაქვს. როგორც ხათუნა ამბობს ხოლმე, სამ თვეში ერთხელ გვჭირდებაო ესეთი. კი, იმიტომ რომ ლამის აი და ყოველ თვე რატო არა? კი, აი ჩემ შემთხვევაში ლამის წელი მოტრიალდა, რომ ვერ მივეცი ბევრი რამის უფლება, კი არა, პრაქტიკულად არაფრის უფლება არ მივეცი ჩემ თავს და აი მივხვდი რომ ძალიან ვაშავებდი, უკვე ძალიან ვაშავებდი. ხო, კი, ნამდვილად. ხო, იმიტომ რომ არის რაღაცა პერიოდი ყოველას აქ, მაგრამ ეხლა ძალიან რო გაგრძელდა ეს, მივხვდი რომ დაგაკლდა. კი, დამაკლდა და თვითონ ეს ადგილიც, ეს კასტელომარეც ხო ცოტა უფრო სხვა დონისია, სხვა ლეველისა თქო და თუნდაც ის რომ უფრო მეტის უფლება კი, რა თქმა უნდა. ბათუმი ძალიან კარგი, მაგრამ აქ უფრო მეტის უფლება მივეცით ჩვენ კი ბატონო, მადლობა. მადლობა თქვენ ამისთვის თითოეულ თქვენგანს. მადლობა.